რა მიზნით ჩამოვიდა ქვეყანაში წლების წინ გახიზნული ავტორიტეტი ვატო იფიანი? ცოტა ხნის წინ სასამართლო პროცესზე მან თავად მოყვა, რომ ხელისუფლებამ მას ჩამოსვლისთანავე შესთავაზა შვიდად გასულიყო საქართველოს საზღვრებიდან ისევ გარეთ. უარის შემდეგ კი კრიმინალურ სამყაროსთან ჭიდრო კავშირების მქონე ხელისუფლებამ ვაჭრობა დაიწყო და ყიფიანს არჩევნებში დახმარება სთხოვა. ცხადია, სანაცვლოდ გარკვეულ გარანტიებსაც ალბათ დაპირდა. მეორე უარის შემდეგ კი უკრაინიდან დაბრუნებულ ყიფიანს საკმაოდ გრძელი ბრალდება წაუყენეს. მეორე დღე ამ თემაზე ქეთა ციცქიშვილი მუშაობს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთება. ქეთას საღამომშვიდობის. თუ ისაუბრა ყიფიანმა დღევანდელ პროცესზე, მაინც რატომ სთხოვდნენ მას ქვეყნიდან შვიდად წასვლას? ვატო ყიფიანმა დღეს პროცესზე მხოლოდ ისთქვა, რომ 8 საათის განმავლობაში ჩამოფრენიდან იმ პერიოდამდე, სანამ მას დროებითი მოთავსების იზოლატორში გადაიყვანდნენ, აეროპორტში საგამოძიებო უწყების წარმომადგენლები სავარაუდოდ შეიძლება ითქვას, რომ ევაჭრებოდნენ და სთავაზობდნენ მას, რომ წასულიყო ქვეყნიდან და უარის შემთხვევაში მას უკვე დაიჭერდნენ. ქვეყნიდან წასვლაზე ვატო ყიფიანმა უარი თქვა, შესაბამისად მას უთხრეს, რომ კონკრეტული ბრალდებით დააკავებდნენ, საგამოძიებო უწყებებმა არ დააყოლნეს. ამ 8 საათის განმავლობაში მიმართეს სასამართლოს, სასამართლოდან აიღეს განჩინება და ამ განჩინების საფუძველზე ძალიან მძიმე ბრალდებით დააკავეს ვატო ყიფიანი. ამის შემდეგ, როგორც ჩვენ თვით არის ცნობილი და ამასთან დაკავშირებით ვატო ყიფიანს დღეს სასამართლო პროცესზე არ უსაუბრია, მას შესთავაზეს ის, რომ მოახლოებულ არჩევნებზე დახმარებოდა ხელისუფლებას და მოაგვარებდნენ ისე, რომ ვატო ყიფიანი გისოსებს მიღმა არ აღმოჩენილიყო, თუმცა ამასთან დაკავშირებითაც მიიღეს უარი იმ ადამიანებმა, რომლებიც აი ამ მოლაპარაკებას აწარმოებდნენ. შესაბამისად ვატო ყიფიანს ორი მუხლით წარუდგინეს ბრალი, გამართეს ძალიან მოკლევადებში აღკვეთღონიზებასთან დაკავშირებით იმ ძრიალა სასამართლომაც და მას წინასწარი პატიმრობა შეუფარდეს. ამასთან დაკავშირებით ვატო ყიფიანს სხვა განმარტებები არ გაუკეთებია. მან აღნიშნა ისიც დღეს საკუთარ სიტყვაში, როდესაც მოსამართლეს მიმართავდა, რომ უკრაინიდან გამოდეპორტების საკითხში საქართველოს წვლილი ძალიან დიდია, იმიტომ რომ სავარაუდოდ მისი აზრით შინაგან საქმეთა სამინისტრომ საქართველოდან მიეწოდა არასწორი ინფორმაცია უკრაინის ძალოვან უწყებებს და სწორედ ამიტომ გამოადეპორტეს ის იმ ქვეყნიდან, სადაც ძალიან დიდი ხანია და ბევრი წელია ცხოვრობს. ამ გამოდეპორტების შემდეგ ის ჩამოვიდა შესაბამისად სამშობლოში და ამის შემდეგ უკვე როგორ განვითარდა მოვლენები, ეს ყველა ნახეთ. ამა გამოუყავდა დაცულილი ჩემი აღსაზრდელი გამიცდებას მიეცა, მე შამოვედი იმასაც დავიმართოთ, ხო სახელი დავამახვილო და მინუტები გახდებოდა დავიკითხე ეს უფრო თორის უარ აინტერესებდა და რაღაც დაიქო გამიკითხე შეულებრო მიყავი მის მე კიდე სამი დღეები გამიცდებოდა თორმში სამოვედი არავის არაფერი არ უკვია მის მე ეს გამოძიებაში არაფერი არ მომთარა საერთოდ ჩამოვედი მეხუთე 8 საათი მეხუთე რომ საქართველოს გამეტოვებინა და ჩამოსულიყავი ერთ დღეში ორ დღეში ეს როგორც ხდება საერთოდ ალბათ ხსმენია თუ ხსმენია დაგიმართავთო რომ არ დავთანხმდება საერთოდ დავიდოდი ახლა შეგულებო გულუცებული იქ შემი ცხოვრების დაავადებები იქ გამიგუჩა სიტუაცია თვითონ მიყავდა ადერი ხალე ყველაფერი აკომპლექტა და იქ გამიგუჩა სიტუაცია გამომიზანეს არა დავდოვნობით მოხდა ეს სპეციალურად ისეთი საკუთებიო იქ ნიუჟენები გასე გამოვიდნენ და ჩამოვიდა და მოვაწავედი გააკეთეს ეს რა და იმენ გადაწყვეტილებაში აბა რა უნდა და ბოლოს მიდეს ეს გადაწყვეტილება ეხლა გასაგებია ეს ის გამოყენებული გულისაც ბატონისაც და ეს ის გასაგებია რა უნდა იმას აკეთებდა თუ არსებობს ამ ქვეყანაში დაბასაც სწორი აბა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და ეწოდებს იმედი მოხდეს რომ გადაწყვეტილებას ახლა რაც შეეხება საქმის იურიდიულ მხარეს, ვატო ყიფიანს ედავებიან ძმები ფეიქრიშვილების განზრახ მკვლელობის მომზადებას და ასაფეთქებელი ნივთიერების დამზადების შეკვეთას. ეს არის ბრალი, რომელიც წარუდგინეს ოფიციალურად ვატო ყიფიანს. შეიძლება ითქვას, რომ მისთვისაც და მისი უფლებადამცველისთვისაც ეს იყო ძალიან მოულოდნელი, რადგან მიმდინარე წლის 2 მარტს უკრაინიდან საქართველოში ჩამოსული ვატო ყიფიანი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში სწორედ ამ საქმესთან
დაკავშირებით გამოიკითხა მოწმის სტატუსით, მაშინ საგამოძიებო უწყებას ყიფიანთან არანაირი პრობლემა არ ქონია, მოწმის სტატუსით გამოკითხეს და შემდეგ ის საქართველოსიც იმყოფებოდა რამდენიმე დღე და ამის შემდეგ უკვე დაბრუნდა კვლავ უკრაინაში. მისთვის არავის უცნობებია რაიმე გარემოებების შესახებ, რომ შესაძლოა ის ბრალდებული გამხდარიყო. სწორედ ამასთან დაკავშირებით ვკითხეთ ჩვენ პროკურორს, რა მტკიცებულებები მოიპოვეს მათ 2 მარტის შემდეგ ისეთი, რომ ახლა ვატო ყიფიანს აი ამ ორი მძიმე მუხლით წაუყენეს ბრალდება. პროკურორი არ გვიკონკრეტებს ზუსტად რა მტკიცებულებები მიიღეს, ზოგადად საუბრობს ის, რომ 2019 წლიდან მიმდინარეობს ამ საქმეზე გამოძიება და 2019 წლიდან დღემდე მოპოვებული მტკიცებულებათა ერთობლიობით დგინდება ვატო ყიფიანის დანაშაული. რაც რა თქმა უნდა მიუღებელია მისი უფლებადამცველისთვის, რომელიც ამბობს, რომ არანაირი ახალი მტკიცებულება საქმეში არ დევს 2 მარტის შემდეგ მოპოვებული. შესაბამისად, რა მდგომარეობაც არის ახლა დღეს სისხლის სამართლის საქმეში, იგი იყო 2 მარტსაც და მისთვის უბრალოდ გაუგებარია მაშინ ვერ ატომ არ დააკავეს ვატო ყიფიანი. შესაბამისად ისინი ამბობენ, რომ უბრალოდ აბსურდული ბრალდება ის, რასაც ვატო ყიფიანს ედავებიან და ადვოკატი იმასაც განმარტავს და ისიც საუბრობს დეტალურად იმაზე, რომ 8 საათის განმავლობაში ვატო ყიფიანი თბილისის აეროპორტში ყავდათ, იმიტომ რომ ისინი ცდილობდნენ აი ამ დროის განმავლობაში რაიმე ხელჩასაჭიდი ეპოვათ იმისთვის, რომ ამ ადამიანისთვის ბრალი წარედგინათ. კიცებულებები მოპოვებული არის ეტაპობრივად. გამოძიება დაიწყო 2019 წლის ოქტომბერში და წელიწად ნახევრის განმავლობაში ბრალდების მხარემ ეტაპობრივად მოიპოვა ეს მტკიცებულებები. ეტაპობრივად ხდებოდა მოწმეთა გამოკითხვა, ექსპერტიზების დანიშვნა, ექსპერტიზების მიღება, მათ შორის როგორც გითხარით უკრაინიდან გარკვეული ინფორმაციის მოძიება და ექსპერტიზის დასკვნების მიღებაც. 2 მარტისთვის, როდესაც ის გამოიკითხა სახელმწიფო საკუთრების სამსახურში, არ არის ბოდა მტკიცებულებათა ერთობლიობა, რომლის მიხედვითაც მას ბრალს წარუდგენდით და დატოვებდით საქართველოში, იმიტომ რომ საფრთხე იყო, რომ შეიძლება მიმალულიყო, მაგალითად ის უკრაინაში მიდიოდა. ჩვენ საუბრობთ დღევანდელ დღეზე და დღევანდელი მდგომარეობით იყო ის მტკიცებულებები, რაც საკმარისია დასაბუთებული ვარაუდისათვის, რომ ამ პირმა ჩაიდინა დანაშაული და მას შეფარდებოდა აღკვეთის ღონისძიება. ის რაც ქონდა, თუნდაც 2 მარტის მდგომარეობით, მაგრამ შენთვის არასაკმარისი იყო ბრალდების წასაყენებლად, ეს დღეს არ უნდა იყოს ბრალდების წაყენების საფუძველი. ბრალი ადამიანს წაუყენო იმის გამო, რომ ვიღაცამ როდესღაც თქვა, რომ ის არის რაღაცა ავტორიტეტი და შენ ის არ მოგწონს, ეს არის აბსოლუტურად არასამართლიანი. შეთავაზება იყო ეს: ან წახვალ, ან თუ დარჩები ჩაკეტავთ. მათი ჟარგონებით გეუბნებით, მან გადაწყვიტა, რომ არ უნდა წასულიყო და მას არანაირი დანაშაული არ ჰქონდა ჩადენილი და თუ ჩაკეტვა გინდათ, ჩამკეტეთ. ასეთები უნდა წასულიყო. არ ვიცი, არ შემოგიშვებ საქართველოში. მათი პოზიცია ეს იყო. დღეს აღკვეთ ღონისძიებაზე იყო მსჯელობა საქალაქო სასამართლოში და შესაბამისად სახელმწიფო ბრალდებას მტკიცებულებების შინაარსობრივ მხარეზე დეტალურად არ უსაუბრია. 16 აგვისტოს არის წინა სასამართლოს ხდომა ჩანიშნული, სადაც უკვე დეტალურად გავიგებთ, თუ რა მტკიცებულებები აქვთ ვატო ყიფიანის წინააღმდეგ და სადაც მოხდება შინაარსობრივი მხარის განხილვა. შესაბამისად 16 აგვისტოს ველოდებით ყველა და ვნახავთ, რა მტკიცებულებები აქვთ ამ ადამიანის მიმართ.